გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ შალვა გეიმერი და დღეს მე შემოგთავაზებთ Minecraft-ის survival სერვერს თემო სოუმუსთან ერთად და გუკა გეიმერთან. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას. და ჩვენ ვთამაშობთ დღეს Minecraft Survival-ს ჩემ სერვერზე. და რა სერვერს ჭრიე? რა შვები? ერთ გამოჭრევინე რა. არყის ხე მოვჭრათ? ბიჭო, ხმას ჩავ. და სული ვის უნდა? რა? ვერ ჭრით ვერაფერს? მე ვერა. ა ვერც მე, ა მე მოვჭერი. მე ვერ. აი, თემო. ხო. უკან სული დაგიკიდე. თუ წინ. რა. აი ავიღე. მეც ვერ ვჭრი. მიწა შენც მოგცემ. შენც მოგცემ სულს. აიღე. ქვის ნაჯახი. წერაქვებსაც დაგიდრით. დაგიდრობეთ წერაქვები, აიღეთ რა. აბა სადა? ესენი დაგიდრობეთ. საიდან ამდენი? ორივე ავიღე, ერთს მოგცემ შალვა, რაცა? გადმოვაგდე. ეს ერთი შენ. აიღე. ავიღე. და ეს მეორე. წავედი ეგ კვალი ვნახე და უნდა მოვჭრა. წამა თემო მე და შენ ხეები გავაკეთოთ. ხეები მაქვს, ე, გინდათ მოგცეთ. არა, ჩვენ კიდე დავამატებთ, ე. ბევრი ხე მაქვს. რამდენი? კიდე დავამატოთ რა მისთვის გამოგვადგება. ბიჭო, მე მაქვს ძალიან მაგარი გაგებული. ხო, მოდი. ტექსტურ პაკი. აა, რა. რა. სანამ ვიდეოს ვიწყებდით, თაღ და ეგრევე გათენდა. ხო, მაშინ ღამე იყო რა, თემო. ეგრევე გათენდა. იცის ხოლმე ეგეთები. ერთი ღამე გადაგიტანინა რა. ღამის გადატანას რა უნდა, ჩვენ მთავარია იმის, რა ქვია, სახლის აშენება ეხლა მე სახლის აშენებას დავიწყებ და სურვივალს გავაძნელებ, გაიგე? რატო ე? აუ, ძნელი არ ჯობია იყოს? მე და თემო დავიბრიდებით და. ე, თავიდან რო არ ესტარტებ ერთი წუთი. აა. აჰა, ეგ დაარესტა. არა. ეხა შედით ე ისევ. შევიდეთ? არაო. არაო, ე, disconnected აწერია. შენ ხვალთ ეხლაო. აი მე შევედი. აი, აი, აი. ეს მიმდინარეობს საყაროს გადმოტვირთვა. ვსო, მე შევედი. მაგარი ტექსტურ პაკი. გეუბნებით რა. დაბლა ისა რა ქვია? ბიჭო, არ სიმას აქ არხი ე? კი, ტომოს არ სიმაწერია. მე მაქვს არხი რა. გუკა გეიმერი? ო, გუკა გეიმერი. ე, მოჭერით ხეები და სახლი ავაშენო. არ არ. მოიცა ფიცრებად გადავაქციო ეხა. არ მე ბევრი მაქვს ძალიან, მოდი ე დაგიდრობავ. სად ხარ შალვა? აჰა, მოდი. მოიცადე? მანდ ნახე რამდენი დაგიყარობს. მოიცა ბიჭო. მეც. თემო არ აიღო. გვაში ჩამოვარდა, მომეცით, მომეცით მშია. ჩვენ არ გვშია თუ რა? დიდი მადლობა. ამდენი საიდან გუკა ე? ხეები გაჭერით ბიჭო. იმდენი მეც დავჭერი. მაქვს ძალიან ბევრი. არყის ხე ხო გამოგვადგება ე? არყის ფიცრები. კი, ნიატაგს დავაღებთ არყის ხეს რა. თი შია ე? მე არა ჯერ. მე არც მე. გვაში მაქვს ნო. შენ ერთი რას გეყოფა? თემო რა შვება? აუ ეს რა არის? ის გაკეთებულა ხო? მოდი ეხა რამე ადგილი ვიშოვოთ. სად შენებთ უკვე და? სადა ე? ე რა მოხდა? რა ღამდა? გაგვირხა? მანდ ვერ მოვხვდები, ვერ ამოვხვდები ეხა მე. იქიდან არის კარი, ე. აი, კარი. ამ სიგრძე რაღაც გვინდა. ე, იატაკი ამოთხარე და აყისი დააგე, გაიგე შალვა. ოკ, მოიცა შემთხვევით ეს დამედო და. თუ სხვა გაქვს ლანჯახი? წერაქვით გავაკეთებ. არა, ისიც მოგეცი, რა ქვია იმას. ნაჯახი. ბარიცა. ნიჩაბიცა მაქვს. ნიჩაბით იმას ქენი, უფრო მალე იძამს. ვახ, შენი ძალიან ჩავედი. გააკეთებ თემო ამას. კი, დავამთავრე, დადი. ამე წერაქვით მირჩევნია და. რა წერა დაგეხარჯები? ვა, ეხა გათენდა. უი. ჩირაღდნები დააგე. ეს რა ისე? დააგე არყი, ე, შალვა. ოკ. ასე რომ რა ამთავრე? მე არ აი ეს არ მაქვს. ინჟინერი მიიღე, მიღწევა. შენ არა გაქვს თემო არყი? კი. დამეხმარე. ეს რა არის ეს რა არის? აუ, მაგარია ეს უგევარი. ეს დაამთავრე რა. ჩემს ვაკეთებ. რას? ჩესტი. გაიწიე, გაიწიე. ოე, ბაბუშკი. ეს საერთო იქნება, ხო? ხო. კაი, აბა ყველაფერს ჩავაწყობ ეხა რაც ამაქვს თითქმის. არ არა, არ ჩააწყობ. მან ჩააწყე, კი. და ოპა, აი რა. სკივრში ჩავაწყოთ. всё, ეგ არის. არა ჯობია რომ დაბლა გაყოლებაში გააკეთე შალვა. ერთმანეთზე მიამბიეს 6, 18. 18 და 18. კარგი იქნება რომ ვიღაცა გასჭუმდეს. სო. ეხლა საწოლები გვინდა ე. ერთი ხმალი მეცი და წავედი. ერთი ხმალი რა? ზემოთ არაფერი არ არის ე. წინასწარ გაყიდე ყველაფერი. ხმალი გვინდა ეხა ჩვენ. და მატყლი მოვიპოვოთ. მატყლი მაქვს მეთქი ყრუხაში. რავი, ჩემ მე პირველად მითხარი. ხმალი მეცი და იმენებზე წავალ, სასწაულზე წავალ. შენ? ხო, წავედი. კარგად. ოჯახით წავალ. აჰა, აი. ეხა გავაკეთებ საწოლს. გაქვს სამი საწოლისთვის საკმარისი მატყლი? კი კაცო. მე არც მე არ დავიწყოთ ე. არა, ყველასთვის აკეთებს. ეს ერთი საწოლი, ორი და სამი. ზუსტად გამითავდა კიდევაც. და კაია. მე ვეძებ. ვა, ლავა, დავიწყე. მოდი ხმალს გავაკეთებ რა. მოდი აქ შევეკეთებ. ჯოხს ავიღებ. აიღე. ო ერთი და ხუთი მინდა დავაღდო პეტიხონი. ფიცარიც ხო უნდა? სახლში მინდა. მოვდივარ. ვა, გათენებული. მაიმუნო. ჩვენი. თოხი გინდათ? ე, ქათამი. კორცი დამიდროპა. ხმალი გინდათ ხმალები გაგიკეთოთ? არა. მოდი გაგიკეთებ თემო. წავალ ჩვენ სამაინეროდ. გაიგე? გინდა ხმალი გინდა თემო? კი. კაი, აჰა, გაგიკეთებ ხმალი. აქ ჩადეთ რა ქვიც არის თუ არა? ხო, ეს ქვიც. თემო რას აი აი ქვანახშირი აქ არის. ქვანახშირს ჩავხდე კოფრში რა. მოიცა თემო ხმალს გადმოგიგდებ, ე? აიღე. მე ძალიან ბევრი სტიკი დავამზადე. მიდი თემო აიღე. ხმალი რა და რაც მქონდა ის გავაკეთე ეხა. ე, სამაინეროდ წავალთ ეხლა, ხო იცი? ძალიან მალე რა ხდება? ეს პირველი დღეები შეიძლება ეგრე იყოს. ე, რაღაცა ჩემი ხორცი აიღო. მე ხორცი. მოდი აი, აუ მე ძალიან მაგრამშია. აი, აიღე შეჭამე, მე მაქვს მაინც. მე ვაფშე არ მშია ეს, რა არის ბიჭო? წამო ეხა ვინადიროთ ან რამე გავაკეთოთ, ე? ხო მე წავალ, ხმალს დავიტოვებ და წავალ მდელზე რა. ხის? დავაი. ხის თემო? რა ხის ბიჭო? მგელზე წავალ მე. რკინის მეც მინდა, ე? მგელი, მგელი. რკინა ხო არა გვაქვს ჩვენ შემთხვევით? ქვანახშირი გაქვს. ჯერ არა. აუ რკინის ხმალი მინდა. ხორცი რატო გინდა? რა? რეებს ყრი. აიღეთ. კაი, მადლობა გურო, მეტი არ მინდა, ე. ხშირად არ მშივდება. ხმები კიდე ისმის ამათი. მე ქვის ხმალი მაქვს, ე. საიდან იშოვე ქვა? ქვა რა, ჩავთხრი და ეგ არის რა. სახლი არ დამეკარგოს, ვიღაცას წამოყვევს. სადა ხარ თემო? ქათამი, აი ქათამი, მოდი შენი. შენი ქათმობა. წამილები წამოვიყო? ა სფაუნი მე ისა რა ქვია? ოქროს მეთქი და რა ქვია? რკინის ხმალი მინდა. რკინის ხმალი მომინდომა ჩემ პირველივე დღე. რავი გუროსა აქ და. რატო რა მე პირველივე დღეს რკინის არმორი ჩავიღე, იცი? და რკინის ხმალი რაღაცები ვითრიე. საიდან? რამდენი რკინა, რამდენი ის უნდა ე? რიყის ქვა. რას? ხმალს. ორი. ორი. აუ რა მინდოდა? უკაშკა. ყვავილები სად დაგდო ე? რად გვინდა ყვავილები ბიჭო? მოდი ის გავაკეთოთ ეხლა ე, რა ქვია იმას? ვენახი ან რამე მოვიშინაუროთ. ხო ვენახი შეჭამა. საძიებელი ის გავაკეთე? აქ ჩადით ხო? უნდა ე? რა არის თემო? ცალკე ღობე არა გაქვს ე, გურო? ჰა, მე მაქვს. ღობეში შემოიმასავქნათ. ჩამოვღობოთ? ხო, შემოვღობოთ. მოდი აჰა. იმისგან გავაკეთე სტიკებისგან. მადლობა. ე, აქ არ დადგა. მიდი ყვავილები მოიტანე თემო. თემო, მიდი ყვავილები, თემო. და ხედავ ბევრს. ცალკე ადგილი გვინდა ე. ერთი კიდე ერთი. ამო. მოდი ეხლა მომეხმარე გასაჩი რა. ის ყვავილებს მოვიტან, ნაჯობია. ხო. ყვავილები მოიტანე რა. აი თეთრი ყვავილები რო აი მაგას მოვიტან რა, პატარა ფერი არა მაქვს. სო. ეხა შემოვღობავ. გაჩი არა არა ე. მოიცა. შევჭამო? ტაკ, ეხლა დავიწყოთ ჩვენ შემოღობვა. არის? რა ეს ხე მომჭრათ რა. მიდი შენ მოჭერი ბარემ. მოდი ეს მთლიანად გავასუფთავოთ, ე. წავაჭრო ხმას მოვკლავ ბიჭებო. ხო, საჭმელად გამოგვადგება. ხორცი მაქვს, ე. მაინც გქონდეს იქნება, აი იცი. აი, ოკეი. შემოღობო უკვე? მოიცა, ხო, შენ დაიწყე შემოღობა. ოღონდ იცი რა? არა, ეგრე არა. აბა. აი. საიდან დავიწყო? ნახე. აქ წესრა არის? გამოიწი. არა, spawn point-ი გაუკეთა, ე. აა, მივხვდი. აქედანაც გავაკეთო? აუ. გააკეთე რა. მე შესასვლელი საიდან გავუკეთოთ? შესასვლელი გავუკეთებთ რა. ძალიან გავცდი. მოდი აი აქამდე გავაკეთოთ, ე გურო, მეტი არ გვინდა, აჰა. თემ გურო. მე გაკეთებ ბიჭო. აქამდე გვქონდეს აწი ჩვენც, რაც გვინდა მაგ ხელა. სახლში მოვდივარ ექვსი კვამლით. განა ესე მინდოდა ეს თუ მოავტვრიე. აუ, აბა რა გამიტრაკე საქმე რა. კიდევ არ გვინდა ისე რა მიდია. რანაირად ყაპავთ ბიჭო? სკმულია დაბლა. და რას აკეთებთ ე? შეღობვა. ყვავილები ხო გვინდა? ყვავილები სად დავდგა? ჰა? ე გუროს უთხარი. გურო ჰა? ყვავილები? გარედან შემოვლაგე. სად? არა, აი ეს გააყოლე რა, რავი, აი ესე გააყოლე, ჩააყოლე, რავი რა. ასე? ხო, რა ჩააყოლე აბა. რაცა? აი ამას ვეძებდი. აჰა. აჰა, აი ესე. გაჩე, აჰა. და აჰა. მივხვდი? კარები? კარები, აი კარები. აა. აქ რა გაკეთებ? აქ ცხოველები რა. ვენახი არ გვინდა? კაი, მოდი აქ ვენახი გავაკეთოთ. შეხება თოხი გვინდა. მე გააკეთე. მაგას გავაკეთებ კაცო. თოხი გვინდა. ხო, მე რკინის ხმლის გაკეთება დამავიწყდა. რკინის ხმალი სად გაქვს? არა, ბიჭო, იმ ჯოხებით და იმით გავაკეთებ. რკინა საიდან? რკინა ვენახი გავაკეთო? რკინა კი არა, რიყის ქვით. აა. ხო, ეხა მე ის მოვიტანე რაღაც ჯანდაცვა რა. თოხი თუ რაღაც. აქ ბოსტანი გაქვს არ თუ ისა ვერ გავიგე. არ თოხი მაქვს ნო. აი ბოსტანი გაუშვა. შალვა ვიდეოს ხო იღებ? კი. 19 წუთია უკვე. ჰა? 19 წუთიანი გამოდის. ძალიან პატარაა ე. არა უშავს გრძელია სამაგიეროდ. კაი. ეხა ჩვენ გავაკეთოთ ისა რა ქვია. არა ბიჭო, წყალი გვინდა ეხლა. რა გვინდა? მოვიტან რაღაცას ვიშოვე. ვედრო გვინდა ე? რკინა გაქვს? სამი ცალი. სამი ცალი ხო გვჭირდება ზუსტად. ეხლავე გავაკეთებ ეგ. აჰა, ვედრო და წყალი. გავაკეთე. ქვის ხმალი გავაკეთე. ღამდება ეს, შემოდით. ე დაიძინე და მოვალ. კაი, მე დავიძინებ. თემო, შემო დაიძინე, თემო. ხვალ სკოლაში მივდივართ მე. დაიძინე ხა. თემო, მოდი დაიძინე. დამარცხა. კაი, მაშინ მარტო მომიწევს დაძინება, აბა წაუძინოთ. ე ისაც ამაქვს, რა ქვია, დასათესი ავიღო? დავთესო? ე, ჩქარა ეხა გელოდებით ბიჭო, ამდენ ხანი უნდა მეძინოს აქ. ხო, აბა უნდა დათესო. ხო გათენდა ე? არა. ვა. აა, თქვენც უნდა დაიძინოთ. სამი არ გათენდება. მთლად მასი არ გვინდა ეხა თემო. ასე რატო რა, ლამაზ კაია, კაია. აა, კაი. შემოყვა ყვავილები რა. ხო, წამო ეხა წაუძინოთ ე. ეხა მართლა წაუძინოთ. შუა ჩემია. აა თემო. აუ, თემო რა წამოგატრიალდა? ხმალი მას გინდა ხო? ვა, მაშინ გაქრეს ის რა. კაი, დაწექი, დაწექი. ეს რა არა. სო. აჰა, ჩვენი მოსავალიც კარგად არის. ოღ ზომბები ამათი. ზომბები ბიჭო, ყუთით თქვენი. გავიწევთ თემო ბიჭო. ე რაღაცა მოგცა. შესასვლელი სადაა? 1 10 2 ხო არ გადავაყენო? რატო ე? რატო? აა ეს ჯობია პრინციპში, ხო, არ მინდა არა გადაყენე მაგ. მერე ისევ ვეღარ შევიდეთ სად მივდივართ. ეხა მე მშია. აუ, კიდე ძილი მინდა ე. რაღაცა მინდოდა ჩემი. აჰა, გვაქვს მშვენიერი სერვერი, რა გინდა? ხო რა. უკვე შეიძლება და ჩემია ყველა. ყველა ჩემია, ვაუ. მშია და იმის. ხო გამახსენდა. მე ერთი ორი ცალი მაინც მომე რა. მშია. მაგრა? ხო. ქვანახშირი საიდან? გვაქვს ასეთ. რას ლიჭამე შენ? არ მშია, მაგრამ მაინც ხო. არა, მე მაგ ბიჭო ისა, შემწვარი ღორიშხორცი. ხედავ რა ე, მუხის ნერგი. გუკა. ხო. მუხის ნერგი ხო? ჭამე. მუხის ნერგი დავრგა? აქ არა კაცო. ხო, ცოტა. არა კაცო, აქ რად გინდა? კაი, მაშინ გარე დავდგამ. კაი, მუხა სად? ეს ჩემი მშვილდის არის. კაი, მუხისა სად დავრგა? აი, აგერ დავრგავ, აი. სო. დავრგე. კარები მოვიხუროთ ხოლმე? მე დახურე. აქ. მოვრჩეთ ვიდეო? არა, კაცო. ყველაფერი ღამე ხარ. და გასაკეთებელი არაფერი არ არის. მოვრჩეთ? ხო. სულ ეს იყო ძვირფასი. თქვენ გადიხართ? არა. მეტი აღარაფერი აღარ დარჩა გასაკეთებელი და. მაშინ მოვრჩეთ და მეორე ნაწილი ეხლა გადავიღოთ სამაინერო წავიდეთ, გაწყობთ? კარგით, სულ ეს იყო ძვირფასო მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ თემო სუმუსა და გუკა გეიმერის არხი. და ჩემიც ასევე. მომავალ შეხვედრამდე დაიმშვიდობეთ ეხლა. ნახვამდის. ნახვამდის.